ძალიან ახლოს არიან, სამი დრაკონია ჩემი. იქით შეხედე რა ამბავია, ცეცხლშია ყველაფერი. ნახე. გაგიზნენ იმ ნაეგისები. დავაი ბიჭებო. კაია, კაია, ოჩახთ, ოჩახთ ბიჭები, ოჩახთ. გამარჯობა, მე ზაზავარდე, დღეს ვიწყებთ RLCraft-ის სერიას. ვისაც რამე შეხება ქონიათ Minecraft-ის მოდებთან, დარწმუნებული ვარ, ყველა მოიცით RLCraft-ი. ერთ-ერთი ყველაზე რთული, თუ ყველაზე რთული არა. მოდფაქი Minecraft-ში დაახლოებით 140 მოდია ჩაგდებული. აქამდე მაქვს ნათამაშები, ძალიან მომწონს ეს მოდფაქი და მინდოდა სერია შევამეთავაზებინათ თქვენთვის. და დღეს იქნება პირველი ეპიზოდი, რავი, პირველი ეპიზოდის კოლობაზე რა გეგმა უნდა მქონდეს, არ ვიცი, იმიტომ რომ RLCraft-ია. 2 წუთიო გავჩერდი ალბათ, ეხა უკვე ცივა და ალბათ მაქსიცივისგანაც მოუკვდები. და წეღან ძლივს ამოვედი ამ ადგილას, რაღაცა აირის არსება მომდევდა, ასე რომ გეგმას ვერ დავისახავ, მაგრამ ვეცდები რამე ადგილი იყოს, სადაც დავსახლდები. და ვეცდები 50-ჯერ არ მოკვდე. კიც და კარტი როგორც არის, იქ ხო ხედავთ რაღაცა რომ მოძრაობს იქ. იოდნავ იქით რომ გადავიდე. ეგრევე უკვე და შეიდერების ჩაგდებაც მინდოდა, მაგრამ რაც გავტესტე, ზოგს რაღაც ბაგები ქონდა, მაგალითად ზოგი დრაკონის ცეცხლზე ძალიან მთელს ეკრანს ანათებდა და ზოგმა გაქრაშა საერთოდ ჩემი კომპიუტერი და გადავწყვიტა შეიდერების გარეშე სტანდარტულად ადამიანურად ვითამაშა. არ მინდა რაღაც სერია გამიფუჭოს მე შეიდერებმა, რაღაც გამიკრაშოს ხოლმე თამაში შეგადაში. კაი, შეგვიძლია დავიწყოთ. ეს ადგილი შეხოთ პირველად ნახე. ანუ არაზე საშონხედრია ესეთი ლამაზი ადგილი წყალში, არ ვიცი შიგნით რა, სოფელია პროსტა თუ რა ხდება, არ ვიცი. მაგრამ ვეცდები, გავარკვიო სანამ მოკვდები. სპაუნერი. კაი, აბა ზამთრახოთ. კაი, აქაც სპაუნერია. აქ ჩვენ ვერ გადავრჩებით. იქაც სპაუნერია. Это рафейчин дела просто. Оу, кай. Хеши гайчада. Эх, ак мшул да исроби ро кондас, магис мокли шанси гокнемода чоулоба. Так аран гония гадовчет. Оу, чести пирдапе. მინახა. ო, кай, кай, кай. кай, ჩემო. кай. ბლაინდნესი დამადო ეგრე 25 წამიანი რა, აი, ხო. აკ ჩვენ ვერ გადავრჩებით. მოდი მოუკვდეთ უბრალოდ. გბერულად მოუკვდეთ. სად ხარ? მოდი აქ. ო, აქ როკდები 1000-1000-ზე არის მგონი თუ 10000-10000-ზე რადიუსში ჩნდები სხვა ადგილას რა. ასე რომ პრობლემა არ არის დიდი. დაევეცავთ ახლა ქვების მოგროვება. ვაფშე სოფელი არის ყველაზე კარგი დასაწყისი, სადმე სოფელი თუ გავაძრეთ. დაწყება შეგვეძლება თამაშის, მანამდე შანსი არ არის მნაი. დრაკონი იქით, ახლა ის თუ აფრინდა ის მომკლავს. აკეთე ეს არსებები, ეს დიდ ლურჯიო ჩანს. არ გიტევენ თუ მეილი არ ყავთ ახლოს და ეს დიდები მგონი მეილებია და სახეს გამაძრობენ და ის რა არის იქ? ფერში. აა! ხებ მომტრია რა გადავჭი. ხო, ასევე არ ხარცაც უნდა იცოდეთ, აზრი არ აქვს HP-ები რამდენი გექნება, ეხა მესამე HP, სრულ 3 HP დაგაკლდეს მაგალითად თავზე ან სხეულზე. აი, ახათია კიდე ცხონერიად მარჯვენა ქვედა კუთხეში. თავზიან შეხულოთ და გაკეთდა ეგრევე კუტები მოკლეთ. ეხებზე ეხება დამოკლა წესით შენელება უნდა დამდებოდა, მაგრამ არ დამედო რატომღაც, არ ვიცი. ის ძალიან მაინტერესებს რა არის. უბრალოდ სოფელია ჰაერში თუ გაფუჭებული ის არის ჩანკი თუ არა, აშკარად შესასვლელი აქვს დაბლა. ხო, წყურვილი და შიმშილი გაქვს ჩაულობრივ ამ თამაშში, ის ამ მოდფაქში. შიმშილი იდეაში მაინკრაფტში გაქვს. ა მოგამი არის აქ რა შიმშილი ხა ბოლონდოს გაიგოს რო ნაჭამი იყო HP მაინც არ გემატება ცალკე ჰილინგ აიტემები ამ თამაში. არა, აშკარად გაფუჭებული ჩანკია რაღაც უცნაურად და ეს ტიქი დრაკონია ფაქ და ფრინდა თან. ხედავ? ვერა ვერ ხედავ, ვერა. ვერ ხედავ. ხო, ლავასთან ახლოს მისვლა საშიშია. ინტერ ლავის არსებები ჩნდებიან. ცეცხლთან საშიშია, ასე თუ ისე ცეცხლის არსებები ჩნდებიან.
წყალთან არც ისე. კაი, მოგროვოთ ქუშა და აოხოხდეთ მაგლა. Ну, драконიანი სოფელია, აშკარად. ახლოს ვერ გავჩერდებით დიდხანს სახლს და ბინას ვერ დავიდებთ, მაგრამ იქნებ ცოტა ხანი დავსახლდეთ. რაცები აშკარად იხსნება. იმების ხო ამის ხმა იყო? შეიძლება. კაი, ზემოთ ასლოდ საათი ისე. და ღამდე ცუდად არის ჩვენი საქმე. ჰიპერთერმია კლოს და ეს რები, აი ეს უგულისხმო პრინციპში. ლავის არსებები ჩნდებიან თქო რა თქვი. კაი, მოკვდით ისე. სანამ მოახლოს სოფელთან არ გავჩნდები, ეს არც მინახავს, ეს ჩაკუნთული ტიპი რა არის. სოფელი დავინახე. მაგრამ ეს ჯანდაბა. რამდენი სკელეტონია, იქით დრაკონია. კაი. მიოლთ, მიოლთ. შანსი არ აქვს. შანსი არ აქვს იმენა. ერთი HP დაგვრჩა. თავზე. აუ წყვილდანაც რაღაცა სხვა მისმის ფაკ შემეშურა ფუ რას გავხარ რაღაცები დამატებულია მგონი ეს არსებები არ მინახავს ხოთ სოფელში ვარ არ მოკვდე ხა გადავრჩე ამჯერა ვახ ჩემი შენელებული ვარ ძალიან იმიტომ რომ ფეხები მაქვს მომტრეული ხო აი ეს არის მნიშვნელოვანი. დაიმონდის სკილტებია, მაგრამ დაიმონდის მას ვერ ვიცი, იმიტომ რომ სკილი არ მაქვს საკმარისი. სკილები. ეს დეფენსი უნდა აუწიო 16-ზე, რომ დაიმონდის ასასმის შანსმა შეძლო. და გვაქვს ასევე სხვა სკილები, farming-ი, agility, building-ი, gathering-ი. თავიდან ცოტა farming-ს ავიღებ, იმიტომ რომ ძალიან მარტივი XP არის მცენარების მობრძונה. ის მოყვანა. აქვს მოსავლის მარტივი XP-ს გაძლევს და 4 ლეველი გჭირდება მგონი სუ ფარმინგში. მაგას დავითრო ცოტა ხანში. ხო, ეს ტყავები რატო ავიღე? ტყავები არის ყველაზე მარტივი წყარო იმისთვის ბანდაჟისთვის. ეხლა არ მახსოვს რეცეპტი ასე, აგერ. კიდე გავაკეთოთ და მკურნალოდ ფეხებზე. ამას ვიღებ პოსტა, იმიტომ რომ გადავადნო და პოსტა მინერალებს და მასალებს დავიტოვებ. ისე ვერ გამოვიყენებ кайხანი. ო, ეს კრეიტი მჭირდება. კრეიტებს აქვს მუღამი, რომ რაც დევს შიგ რჩება, როცა იღებ. ასე რომ ფაქტობრივად შენ ჩანთის ეს არის რა, გადიდების ვარიანტი რა. შენ ინვენტარის ასე რომ უჭველი მიმოქვს ეგ. აირონაქსაც ვერ ვიყენებთ, იმიტომ რომ ლეველი გჭირდება. კაუჩი თავიდან ვერაფერს ვერ ვიყენებთ, მოკლედ რა ვთქვათ. აუ, იქ აკას ორი ცალი ის ჩვენი არის. აუ, ამასაც რა ჭირდება? gathering 2 ლეველია. ცოტახანში დაგუშვებს ის დრაკონი და ეგ იქნება და აღელქრავჩი ესე ხეს პირდაპირ ვერ ამტრევ. ასე რომ ან ეს ქვები უნდა აკრიფო, ან დაითრიო კაჟი, რომელიც ქვაზე უნდა დაახეთქო. ამ ქვაზე დახეთქებით მერე შეგიძლია გააკეთო დანა. აუ, იმ დრაკონს უახლოდები. გააკეთებ კაჟის დანას, კაჟის დანით მერე შეგიძლია მოჭრა ეს ისინი, რა ქვია, ხეები, რომელიც მოგცემს strings. და string-ისგან მერე string-ით და ერთი ცალი ხით და ჯოხით თავისთავად აკეთებ საბოლოოდ ერთცალ ცულს. მაგრამ პრომარტივებს ასარსებს. შეგიძლია ეს ქვები აკრიფო ცოტა. Crafting table იპოვო, მე უკვე ვიპოვე. და მთელ ხეებისაც და ხის და კაჟის მას ფაზას პირდაპირ სკიპავ რა. სოფელს აქ სხვანაირი დამცველები ყავს ასეთი. Ну, წითელი ესეთი ფერის არ არის, ეს დარქა ეგისია. ვარიანტია ეგისის, მაგრამ ესეთები არიან ვიზუალურად ზოგადად. ყველა სოფელს აქვს თავისი
waypointi, ანუ გადატელეპორტების საშუალება რა. Და აქ ხედავ ჯერს სადა ანუ და არ აქვს დავიჯერო ამ სოფელს. Все, საკმარისი ქვა გვაქვს. გააკეთებს ამ ცალქვას. ჯოხი შეგიძლია პირდაპირაკედან აიღო, მაგრამ ბუჩქების მონგრევის დროს არის შანსი, რომ რაღაც დრაისა სცენარე რაღაც სცენარე ზომბი თუ სცენარე არსება გაჩნდეს, ასე რომ ფრთხილად და შორიდან მომანგრიო. და შეგვიძლია უკვე ცული გავაკეთოთ. Easy. ეხლა ცოტა XP გჭირდება. ეს არის bounty board-ი, შეგიძლია bounty-ები აიღო. ქვესტები, ასე ვთქვათ, პატარა-პატარა ქვესტები ახავენ. და XP-ს გაძლევს რა, დიდი არაფერი. ხსადმე მოკლედ პატარა ბინა უნდა დავიდოთ დროებითი, სანამ ის დრაკონი გადაწყვეტს, რომ დაგხოცოს ყველა. ეხლა ცოტა ქვა დავითრიოთ და პატარა თულები გავაკეთოთ. ჯოხის გაკეთება როგორ შეგიძლია თუ ისეთ თქვენ ამ თამაშში, აი ასე. დადებ ეს მარჯვენა კლიკი და და ჯოხი გაქვს. ყველაფერი ტანჯვა ამ თამაში, საერთოდ. ეხლა მაგალითად ჰიპერთერმია მაწუხებს ძალიან ცხელა და მაგის გამო ცოტა ხანში ალბათ HP-ს დაკლება დამეწყება. დამეწყა უკვე. ჰიპერთერმია შეგზა წყალში ჩახტომით უშუალო ან კულერები და ესეთი რაღაცებიც არსებობს, კონდიციონერი ფაქტობრივად შეგზა დაიდგას ოხში. კონკრეტში ჩავყავთ ძვირფასი რაღაცები, მაინც ვერაფერს გამოვიყენებთ ჯერ. ემერალდებს და ასე შემდეგ. გეზერინგ 2 ავიღოთ და ეს მომტრივით. ეს საჭირო არის მედ აიტემებისთვისაც, ანუ ბანდაჟებისთვის და ასე შემდეგ. და პლუს ამისი გადაცვლაც შეგვიძლია მეებთან. არ მახსოვს უბრალოდ რომელი პროფესია, მეთევზეები არიან, გონი? სტრინგებს ცვლი რა მაგათთან და ძალიან კაი XP-ს მოგროვება შეგვიძლია ძალიან მარტივად. я как-то кон დაიწყო იმან გადაწვა. О, ძალიან ცუდი ამბავი. Ну, так я то сопельс хмамес мода რაღაცა რა ურტყავდა და ну, მე ცეცხლშია იწვის драконის ცეცხლში. А, მაგრამ აქედან ერთი რო წასვლა ესე მარტივად არ მინდა, იმიტომ რომ დიდი შანსია მოვკვდები გზაში. და მეორე რო waystones is a waypoints or all of ან და გადასატელეპორტებელი რა, იმას ვერ პოულობ რაღაც. რა ვარ თუ არ არის თუ. თო ყველგან მოგგონი. შემშით ორი წამი ჯიგრება. ძალიან ახლოს არის სამი დრაკონია ჩემი. იქით შეხედე რა ამბავია, ცეცხლშია ყველაფერი. კაი, რა წავიდეთ სადმე და მოუკვდებით და მოუკვდეთ. აქ მაინც ვერ გავშერდებით ვერანაირად და უბრალოდ ის მინდოდა რომ მეპოვა რა, გადასატელეპორტებელი რომ მე რა უცებ გადმოვიდოდი თუ რომ მე ნიუტებს შევინახავდი სადმე ახლოს. მაგრამ ან მე ვარ ბრმა, ან არ აქვს ამ საფელს. არა და როგორც ვიცოდი ყველას ხონდა. რაღაც შენობას ხედავ მაღლა იქნებ საფელი. ოპა, საფელი ვიპოვეთ. ეს ხომ შუდობიანი არსებაა, რაღაც ურში დაფრინავს იმენენ თითქოს მოდის ახლოს. კაი, დიდი სოფელი ვიპოვეთ. დრაკონი ყავს ახლოს, არ ყავს. ეს ჰაერში რატოდოს ეს შენობა, არ ვიცი. მაგრამ არც მაინტერესებს. პორტალი ვიპოვეთ, ჯერ და მერე დავიწყოთ ლუტაო. აი, ესეთი უნდა ყოფილიყო იქაც. სოფლის ვარქმე ხომ რიცხვებს, რომ მერე რუკაზე მარტივად ნიშნო. და იმის მიხედვით გადავდივარ ხომ აქეთ იქით. ეს ღვინოა, ვინც არის ღვინოა და ყურძენია, ვინც არიცით. ღვინით შეგიძლია გააძლიერო ეფექტები, რომელიც გადევს რა, რაღაცა strength ეფექტი თუ გადევს, ღვინით აძლიერებ და ნახანგრძლივებ და ასე შემდეგ. კარტოგრაფერები ყავს, ლაიბრერიენები თუ ყავს, და რომელიმე სახლი ახლა შევეთ ახლა და ბინა დავიდოთ. ეს ყველაფერი ჩავყარა. ეს წყლის სახლი იყოს. გამართული სისტემა დაგხვდა უკვე. ნუ ჩესტი დავდე პროსტა. აი ყველაფერი ჩავყარეთ მოკლედ და გადავუვაროთ სოფელს გავლოპოთ მთლიანად და თუ რამეა მე რა წავიდეთ სხვაგან კიდე სხვა სოფელში.
ხო, მარცხენაზე და კუთხეში ეფექტურმა წერია. მესა მწყურვალეო, ეგ იმიტომ რომ წუწყოსო და მაინც მოყვება ის რა, ანუ ეფექტიმად ეს გარშემო რომ წყურია ისა. ან ახლა შეიძლება პარაზიტები შეკყვეს, ან დეზინფექცია უნდა გავუკეთო წყალს, სანამ დალევ, მოკლედ მუღამი ეგარი. მაგრამ ეხლა მაგისი დროდანერები არ მაქვს. ჩვენ გვინდა ფლეტჩერი და ეს რა ქვია, მეთევზე. კარტოგრაფიც გვინდა რაღაც პონში, მაგრამ მაგის ფურცლების მოგროვება იმდენად მარტივი არ არის და მეზარება. ნახე, ნახე. გიზნენ იმენა ეგისები. აი ბიჭებო. კაია, კაია, ოჩახთ, ოჩახთ ბიჭები, ოჩახთ. აქ პირდაპირ არ იღებ აითენს, ალბათ შემჩნევით. უნდა ჩაიცუც ხო და ისე იღებ. ფლეტჩერი არ ყავთ ან მეთევზე ან ფლეტჩერი. ფლეტჩერი არის თან ისრებს რო გაძლოს ეგ ტიპი და თან ძაფებს იღებს. იმენა საუკეთესო ტიპია, სათრეიდოთ. საჭირდება მოსაშინაურებლად ეს. გაძო 10 ცალის. გური შინაურებ ამას. სანამ შემიყვარებს ძრო ვაჯდე. გონი მართლა ეგრე უნდა. მოდი აქ. შემიყვარე. ა, შემიყარა. და ესეთ ჩვენი უნაგირი ცხენი ყავს. Ну, состаულია ეჭვით არ გამოიჩევა, და არც არაფრით გამოიჩევა, მგონი, მაგრამ. აი, ეხა მოდი ავიდეთ ზემოთ. ძალიან მაინტერესებს რა შენობაა საერთოდ. და მე თუ მოხერხეთ ვიპოვოთ სხვა სოფელი კიდე. აჰა. ყოველთი ყოფილა სეთი. ა. და ჯეკი აი ხარის უკვე ჩემი პერსონალური ცხენი. და შემიძლია გამოძახება ვთი. ძალიან კაი. აბა შევიდეთ აქ. პორტალის ხმებია? ეგ არა, კაი ამბავი. მე მეტაბლო ჩავედი. აქ ცალკე სკილებია კიდე შეთაშორის ეს არ მიხსნებია მგონი. ეს იმენა სკილები არის რა. აქ რო შეხვალ level up reloaded და აქ იმას XP-ს იხდი ფაქტობრივად პირდაპირ სკილებში. მაგრამ თავიდან ჯობია ესენი ალეველო, რომ საშუალება მოქცეს, რომ რაღაცები გამოიყენო რა. ეხა defense-ში რკინის აითემები, რკინის რაღაცებსაც ვერ ვიცნობ საერთოდ, იმიტომ რომ level-ი არ მოქვს. მაგრამ მეშინია იმენა. რაღაცა გამომიხდება ახლა ორ წამში და სადღაც აქ არის პორტალი. აი. პორტალიდან ლიშბი არაფერი გადმოვიდეს თორე. აჰა, შო. იმედია მაგის გარეთ აქ არ გაჩნდება რაღაც. კარგი, აბა წამოს ზემოთ. ზემოთ ცხენი და გელი. ა შემოსასვლელია პროსტა. ხო, ნუ, ეს დაფარული შემოსასვლელი იყო პროსტა. ეს ძალიან კაი ტიპებია, ქილავს. ну капринда да ეხა აღარ მქილავს, მაგრამ ზოგადად ქილავს იცოდეთ. და მეჯერეთ სიტყვაზე მენდეთ. სხვა გზავნ მოგკონი. კაცურად ჩავედით. ვაიმე. შენ შეიძლება მესროლა. შენ ნაძირალო. Yeah.
აღარ მახსოვს მაინკრაფტის თამაში. მოდი actions. დამჰილე ნიმფა, დამჰილე. მადლობა. რაღაცა გამიბრაზდა, აი. მოსაცდავარკოთ მოდი რიცხვი. მე მიაწერეთ რომ სოფლის არ არის, ესეთი იშვიათებია. მაგრამ მაინც მიაწერეთ რიცხვი. მე კიდე რაღაცას ვხედავ. აკაც პატარა სოფლუკა არის. დრაკონი ყავთ გვერდზე? აუ, ჩემი. ყველგან დრაკონები რატოა? მას გონი ვერც მომანტროთ მერე. ამისთვის ლოკპიკი გჭირდება და არ გვაქვს. კაი, კაი ჩემო ძმა, წავალ უბრალოდ. ირემი. ირემი და შველი. ოკლა. სოფელია ვაფშე ეს ძმა, კაი. მე მეგონა მარტო პოსტა ის იყო. ის მაღალი შენობა. მას სოფელიც არ არის, თუ სოფლა არის ეს ერთად. კი. ეს ბიბლიოთეკა. და ძალიან გაგვიმართლა ახლა რაღაც მომში ჩვენ. აქედან ყველა ხევისა ციგნი უნდა წავიღოთ საერთოდ. Crafting bench-ი არ მაქვს, რაღაც სული გავაკეთა. აქედაც ბიბლიოთეკა. აუ გადაო. მინა ემერალდებში ვიბანავებ ცოტა ხანში. ესა crafting bench-ი მინდა რა. ზედა კარტოგრაფერ, როგორ ხარ? ნაის. ოპა, ვიპოვეთ. აკას მოდი ტელეპორტი ვიპოვოთ პირველ რიგში, უკვე ვიპოვე იქ არის, იქ ავიდეთ და მერე გავაცხენოთ. დავაკეთოთ ამას ნომერი 3. და სადმე წავუძინოთ. კაი, დავუძინეთ. გადავიწყოთ. აი, ეს ლაიბრარი მთლიანად გავიტანეთ. გადავედით ახლა შემდეგში. აქეთაც ხო ლაიბრარი იყო, კი. ცახში ეს ყველაფერი გადავიტანოთ. იმიტომ რომ ძალიან გავიტანე უკვე. და მე დავბრუნდეთ უკან. ისე აქ და უფრო კარგად დავათვალიეროთ სოფლელები. იქნებ ან ფლეტჩერი, ძალიან ბევრი გვჭირდება, იდეაში ძალიან ბევრი გვაწყობს რომ ვიპოვოთ. ფლეტჩერი, ფიშერმენი, ლაიბრარიანი. და ეგარი პრინციპში ხო, ეგ სამი გვჭირდება რა. დავბრუნდები მოკლედ ახლა იგივე სოფელში. და ნახოთ რა მეხوار გამომჩა და იქნებ ლაიბრარიანი ვიპოვო, შენ ხო ხარ ლაიბრარიანი. აი აქ შემოვილი ცოტას და გადავალი იქ სოფელში.
ლაიბრარიანი ხო არ ხარ შემთხვევით, სად აქვს კარი? კარტოგრაფერია ასეც. რა იყოთ? ერთი, ორი ლაიბრარიანი რომ აყვანინებ. ეს კაი დიდი სოფელი ჩანს, ჯერ ზემოთან ხარ ეს მოველი, მაგრამ იქით ჩავალ. აჰა, ორი კაცი, რომელიღაცა ლაიბრარიანი. დუდ. კარტოგრაფების გარდა არავინ არა. What the f. ძალიან მეზიზღება ეს არსება. ყველაფერს მოკვლისგან შეიძლება გაჩნდეს. პლუს შეიძლება დაძინების დროს აქვს ყველაზე დიდი შანსი გონია გაჩნდეს. საზიზღრობაა იმენა. აა, როგორც იქნა. თავის თანსაც მას გავიხდის. ესენი არც მჭირდება იდეაში გადავყრე. წესით მალევე უნდა გამოვცვალოთ. უუ, ვიზერ სკელეტონის თავი გავაძრით. ამისი თავი კი არ ვიცი, რომელშიც გვჭირდება. რაღაცა იყო, რაშიც გვჭირდება და წავეხოთ. აა, პრინციპში შეგვიძლია აქ შევიდეთ და დავაჭიოთ და ხო. ოფსიდიან სკული, ერთ-ერთი ბაბლი არის, ეს ბაბლები არის დამატებითი აითემები რა. და მაგ ბაბლის გაკეთებაში გვჭირდება, მაგრამ სულ ერთი ცალი. აჰა. ესეც ჩვენი მეოთხე სოფელი. ფიშერმენი არიქა. აა, შენ აქ ჩადი. მადლობა. შენ ლაიბრარიანი ხარ ხარ? არა, ეს ისე კარტოგრაფერია. შენ ხარ ხარ? ესეც კარტოგრაფერია. თავია ფიშერმენი გავაძრეთ. ეხა შეგვიძლია. აა, ეს ვქნათ. кайხანი. ახლა ბლომა ძალიან ბევრი XP-ს გაძლევს მართლა. და პლუს ემერალდებსაც, რომელსაც მე ისე გადაცვლი. კაი, შენ მანდ იქნები მთელი ცხოვრება. გილოს კომპასი მჭირდებოდა ატლასის გასაკეთებლად. დიდი როკა არის ატლასი. Safeguard diaries prevents explosions from destroying blocks. თვინდა არ ვიცი. ორი ცალი რკინა გვჭირდება, რომ გადავადნოთ და ის გავაკეთო მაკრატელი. ტყავები იყო ზემოთ და ვერ მომონტრია. აუ, იქით დრაკონია. მერე კაი შორსა. ოპა, ესეც ჩვენი რკინა. ესენი გადასადნობად ეს წავიღოთ, მოდი მარტო. და მოდი ათაკი დეფენსია ეტანოთ 8-ზე და ეხა ათაკს მივაწვით. პრინციპში მოდი უცებ სახლში გადავიდეთ, გადმოვიტანოთ ყველა ტყავი. და მოგროვოთ პლომოთ XP მაგასთან. აი, ფაცა ტყავები ვობ. შევე ფიშერ. რამე кайს მე არ გახსნა ერთ ემერალდად რო გადაგვიცვალოს რამე არა აღშკერა და რუნდა. 13 ლეველი ძალიან кай. ეს უკვე ათაკი როლეზე ავიყვანით. გეზერინგიც უნდა მოხოთ ახლა. ცულის გამოყენება რა შეძლოთ რკინის ცულის. გავიარ გამოვიარეთ და მერე მიუბრუნდეთ. რამე ხوار დაგვჭა ამ ქვედა ნაწილში. უფ ტყავებია აქ. ვენი XP-ს წყარო, უფრო სწორად რო ვთქვათ. პრემის გატყავებაც შემიძლია შედა მოვიწნა. დრაკონი დაგფრინოს თავზე. კაი. ძალიან დრაკონისკენ ბოლოსო გადავიწეთ, კაი, არაფერი მომხდარა. ასე რომ მოდი გავბრუნდეთ სანამ დროა. იდეში სხვა გამოსადეგი ტიპი არავინ არაა. ეგ არის, შე გამომელია სტრინგები. მოსეთ ჩვენი შედეგები დეფენსია ვიტანეთ 11-ზე ათაკი 8-ზე მაინინგიც 4-ზე ვიცით გეზერინგიც 5-ზე ჩვენი მადლობთ თქვენ შენობში ხა დაგასვავ მარკას აქ დავაწერეთ ამ სოფელს ფიშერმენ Thank you very much დაგიბრუნდებით ხშირად აა, მათაც ქონიათ ბიბლიოთეკა. და კრეიტი გავაძრეთ არიქა.
იყოს პრინციპში ეს არის შიგა მაინტერესებს ძალიან კარგი შენ ვინ ხარ ბუჩერი არ მაინტერესებს აჰა შენ ტყავის ლატექსები ლატექსის შარლები თუ რაც არის ლაიბრარიანი ბიჭო რატო რატო ბიბლიოთეკაში ყველაზე მეტად ვინ მუშაობს რა თქმა უნდა კარტოგრაფი ჩვენი პირველი ჩესტი პეიპერი გადაუცოლოდ შეგვიძლია პირდაპირ ეს დაიმონდის ისა ხო კონტაქტი მიიჭერ ძალიან და კაი მაინც კაიხანი ვერ დავიჭერთ მაგას ვა მენდინგის წიგნი გადავ აუ რა კაია მენდინგი არის XP-ით რო კეთდება ანუ ეს დურაბილითი ემატება XP-ით ანუ რაღაცას მოკლავს იო დურაბილითი შეგესება ია რაღაცა რა ფაქტობრივად შეიძლება რასაც არ გაფუჭდეს უბრალოდ უნდა ხოცო ესენი არსებები იგიაში ხოცოც არ ჩნდება ნებისმიერი წყარო XP-ს შეგიკეთებს იარაღს ეს კარტოგრაფერია ბიჭო იმენა ერთი ლაიბრარიანი ვარ გავაძრეთ ერთი დრაკონის ხომესმის ნეტარ გადაგწვას ან დრაკონს თავისი ის აქვს თავისი ტვინი აქვს რა მარტო ჩემთან ახოზე არ ბრაზდება ზოგადად სოფლებს წავს ზოგადად რა მაგიტომაც მაშინი ახმე იმიტომ რომ რამოდენიმე ჯერ იყო შემთხვევა რა ესე პროს რაღაც და ეს ახლა როგორც ვარ ბიბლიოთეკაში ვანგრევ რაღაცა იმას წიგნებს და ჰოპ ცეცხლში ვარ და კვდები სასიამოვნო იყო თქვენთან ვიზიტი მოდი დავიძინოთ და მერე წავიდეთ დავიდეთ ახლა კიდე ვიპოვოთ ერთი სოფელი იქნებ საიდანმე გამოვაძინოთ ლაიბრარიანი საიდანმე აქ რაღაცა ბევრი სოფლელი გაჩნდა თუ ამდენი არ იყვნენ თითქოს წავიდეთ მესამეში მოდი მესამე ეს სახლი ახლა სოფელია კი ესეც აქ მარკერი დავსვათ დავხედოთ რუკა საითვორთ იქით არის პირველი აქეთ არის მესამე და მეოთხე მოდი წავიდეთ იქით ქვედა ქვემოთ მიმართულებით რუკისგან სამხრეთით მოსდა ეხა სამწუხარო იქნება რომ მოვკვდეთ, იმიტომ რომ ატლასს დავკარგოთ. ოპა, ეს ის ბიომია, რომელიც მგონია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ბიომია, ის თორაც მგონია. აბა შევიჭიდოთ. ეგა. ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ბიომია. რუბი მოიპოვება მგონია, თუ რაღაც მასალი ძალიან მნიშვნელოვანი. და აი, იმასაც თუ ხედავთ, პატარა ისინია. ალიგატორები რა არის და. ხო, რა პატარა. დითავა. დინოზავრები თუ რაღაც პატარა ნიანგები ხო გამახსენდა ალიგატორი და ენჩანტედ ციგნებს ჯრამენ რავი როგორ გითხრათ ხონეათ არ ვიცი რაღაცებს აჭმევ და ენჩანტედ ციგნებს გაძლევენ ხო ნუ ეხლა ამ წამს არაფერი გასაქმება აქ მაგრამ უეჭველი მოვინიშნა მას აქ ერთი ენდერმენის მსგავსი არსება რომელიც გაძლევს რუბის თუ რაღაცა ეგეთი მინერალი არ მახსოვს უბრალოდ ეგეც გაშეგზა საკმაოდ კარგი დაგერის გაკეთება, რომელსაც ლაიფსტილი აქვს. უტავ და HP-ს გამატებს. იმედია ის სოფელია, ეხა იქით მივალდა თუ სოფელია გადავალ სახლში. ეს სოფელი არ არის. მაგრამ დავიძინებთ მაინც აქ. გავაკეთოთ crafting table-ი, საწოლი. შედი ყოი. დავუშვათ waypoint-ი. ნომერი 5. სანამ მე ხორღისი მოკვდი ამების დაწერაში. ნ ვ დავაწეროთ. თუ დამავიწყდა, რას ნიშნავს? უნდა გამახსენოთ, რომ no village-ს ნიშნავს. ან ნორმალური shield-ის გაკეთება შემიძლია წესით. shield. defense 12-ზე კეთდება ხო ეს? მეძვარ, 11-ზე ვარ. აი, ეხა წავალ და მოვკვდები. აბა წავედით ნახოთ რა ხდება.
აქეთ ჩიხი იყო ამ მოხერგოთ. აქ ხეა. What the fuck? ორი სტონი კი გჭირდება, კაია. ზომბია? უი ზომბია კი. უი ზომადან შევიან. ეჯონდა ბახტევა. ოპა, ოპა, აი ეს გულისხმა. ბაკ, დუდ. მაგარი გადავჭით. ეს აბლაითი ზომბები წეღაროვი გურის, წეღარო თქვი სახეს გაგაძრობს თქო პირდაპირ. ერთ-ერთი ვარიანტია რა. იდეაში ან ჩოლობრი ზომბის ზომა არა, ვერ გამოეტევა ეხა ერთ ბლოკში. მარა შორიდან შეუძლია რა საკმაოდ დიდი დიმეიჯი გაგვიკეთოს. და შევიძლია ცადოთ მოკლა, იმიტომ რომ გაძლევს ჰარდსტოუნებს, რომელიც HP-ს გიზრდის პირდაპირ. და პლუს XP-ს გაძლევს 1.25 ლეველს მაინც მინიმუმ რა. მე ვწდი მაგის მოკლას. თუ მოუკვდები, მოუკვდები. გმირულად მოუკვდები, თუ მოუკვდი. საწავი და თან ძალიან სწრაფად მოძრაობს, ახლა შეიძლება რაღაცა ბოლოში არის გასული უკვე. და შესრო ან შორიდან ისრის სროლითაც კი. თვითონ რა საერთოდ ახლოს არ მოვიდა შეიძლება მოკლას. საწავი და წესით არ უნდა გამქრალიყო მგონი, სადღაც ესე 25 თუ 40 ბლოკით თუ რაღაცით და მოხსნა რაოდენობა, მოკლედ რაღაც გარკვეული დისტანციით თუ არ მოშორდი არ გაქრება. და წესით არ უნდა გამქრალიყო. რეცტოუნები, რეცტოუნები კარგია. აი, რამდენი ნობია რო ახლა ასე გამოდის ადარი. მე შიშით დავდივარ, ან მომკალი, ან დამტოვე. აშკარადან სადღაც ჩავარდა. ან რა დაემართა, არ ვიცი. იმიტომ რომ არ უნდა გამქრალიყო. ჯე ანუ ახლოს ვიყავი საკმაოდ იმისთვის, რომ გამქრალიყო. შეიძლება თვითონ წავიდა ძალიან შორს. და გაქრა, არ ვიცი. გადაწყვიტე რომ ამ დანჯერებისთვის საკმაოდ ძლიერი არ ვარ. საკმაოდ ბევრი XP-საც ვერ მაძლევს. ან ნელა მივდივარ ძალიან რა. და გავბრუნდები უკან. კარგი, მოკლედ აქ დავასრულოთ ჩვენი პირველი ეპიზოდი Railcraft-ში. პირველი ეპიზოდის ყოლაზე საკმაოდ დიდი პროგრესია, მე თუ მკითხავთ. 20 ჯერ არ მოვკვდი, სულ რამოდენიმე ჯერ მოვკვდი. ა პატარა სახლოკა გვაქვს, მაგრამ სახს არ სტავარქვენ, პოსტო დროებით ჩერდებით, აქ რა ცოტა სკილები მოვაგროვო. და შემდეგ ეპიზოდში გადავალთ უკვე რაღაც ნორმალურ სახს გავაკეთებ, ცოტა ისეთ ცხოვრებად სახს რა შეგრო იცხოვრებოდეს, ეგეთ სახს გავაკეთებ შემდეგზე. ა ძალიან დიდი მადლობა ყურებისთვის. გამოიწერეთ არხი, თუ გინდათ რამე სასურველი თამაში მოიგოთ, 1000 კომენტზე ვაკეთებთ გათამაშებას. და კარგად შევხვდებით მეორე ეპიზოდში.